ო რაკაია, ჩვენთან სტუმრად მოვიდა აჩიკო მეფარიძე, მეგობრებო, აპლოდისმენტები მხურვალე. მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმები. როგორ გიკითხოთ, როგორ ძანდებით? კარგად, ძალიან კარგად. მიხარია რომ დღეს ჩემთან მოხვედით სტუმრად. ძალიან დიდხანს გვინდოდა რომ ჩვენთან მოსულიყავით და როგორც იქნა დადგა ეს დრო და მომენტი და მოხვედით და ჩვენც გიმასპინძლებთ შეძლებს და გვარად. დიდი მადლობა, ძალიან კარგი. ეხლა როგორც ვიცი, სიმღერა 2 წლის ასაკში დაიწყეთ, ხო? კი, კი. ეგრე იყო. ხო, და აი ბავშვობაში, როდესაც ტიროდით პირველი ხმით ტიროდით თუ მეორე ხმით, ანუ რომელ ხმაში ტიროდით? მე არ მახსოვს ახლა რომელ ხმაში ტიროდი, მაგრამ სავარაუდოდ ალბათ ან პირველი ან მეორე. მეორე, კი ბატონო. საინტერესოა. ფიზიკას სწავლობდით კარგად? აგრეთვე, ესეც ვიცით. კომაროვის სკოლაში სწავლობდით. კომაროვის სკოლაში სწავლობდით და ხო და არა მარტო. ხო, არა მარტო ფიზიკას, მაგრამ ნუ ფიზიკასაც კარგად. ალბათ ამიტომაც გამოიყურებით ფიზიკურად ასე ძალიან კარგად, ხო? მადლობა. არაფრის მეუბნოთ, აღნიშნე. ძაერთი თხოვნა მაქვს თქვენთან. აი, დინამოს ფეხბურთელებს უჭირთ ძალიან ფიზიკურად და რომ მივეხმაროთ, თუ არის რამე შესაძლებლობა რომ იღლებიან მალე და აი ჩემი დახმარება თუ საჭიროა და თუ რამე შემიძლია დიდი სიამოვნება. მე მგონი ყოველას დახმარება ესაჭიროება ამ ეტაპზე ბიჭებს და რაც შეგვიძლია უნდა დავეხმაროთ. ძალიან პოპულარული იყო რუსა მორჩილაძის სიმღერა, მითხარი კიდევ მითხარი თქვენი შესრულებით. ვიცით ყველა. ვინმეს მიუძღვენით ეგ სიმღერა კონკრეტულად თუ სიტყვა ძუნს უმღერეთ ვინმეს, ანუ რომ აი მითხარი კიდე მითხარი. ძალიან კარგად არის შეკითხვა დასმული, მაგრამ ისე სინამდვილეში უბრალოდ ესე დაიწერა. აი ესე დაიწერა უბრალოდ, ანუ არამის სიტყვა ძუნცი არ იყო. შონ ზომ დაწერა ტექსტი სხვა შორის და ეს არ ყოფილიყო, არ ყოფილა სიტყვა ძუნც ადამიანებს გატრი. უბრალოდ შეიძლება იგულისხმა შონ ზომ არ ვიცი. არ ვიცით, უნდა დავეკითხო შონ ზომ საოცრებად. ამ ყველაფერთან ახლა უფროსი ლეიტენანტის ჩინიც გაქვთ. ეგრე არის? კი. ო, ახლა ასეც ვიცოდი ახლა. უმცროსი, ხო, აპლოდისმენტები ჯერ რა თქმა უნდა. აჩიკო მეფარიძეს უმცროსი ლეიტენანტის ჩინი არც მოუხდებოდა და რა თქმა უნდა არც მიესადაგება. რა თქმა უნდა უფროსი ლეიტენანტი უნდა ყოფილიყო. ეს ჯართან დაკავშირებით მე მსახურობდი ჯარში, ქალაქ რიგაში და აქედან გამომდინარე ეს ინსტიტუტიდან მომყვა ეს ასე ვთქვათ. წოდება. აჰა, ძალიან კარგი. აი როგორც უფროს ლეიტენანტს. დაკითხვაზე ვინმესთვის ხომ არ გითქვამთ მითხარი კიდევ მითხარიო, ანუ. დაკითხვა არ ჩამიტარები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ექიმი ვიყავი, მაგრამ აი იმისთვის ვინც მაგალითად თოვში თავით იყო ჩარჭობილი, აი იმისთვის კი მითქვამს რომ მითხარი როგორ ახარ და რა ჩემი რაღაცა კი. ვინც მიდიოდა ჯარიდან იმისთვის ხომ არ გეთქვა მშვიდობით, ანუ ხომ არ მეკოდით ხომ ამ როცა. კი, იყო ხო, ეგეთი მეორე შემთხვევა იყო. სამძებრო სამაშველო ძალების სამხედრო ექიმი იყავით. კი, კონკრეტულად სამაშველო, კი. სამაშველო ძალების ექიმი. რამდენი გაჭირება გექნებათ ახლა გამოვლილი, ხო, დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ამ პერიოდში და ჩვენ კიდე გადაცემა კი ძალიან ისეთია მხიარული, მაგრამ ეს პატარა ფრაგმენტი ცოტა ცრემლიანი იქნება, იმიტომ რომ ჩვენი სამსახური მდებარეობდა, სადაც მე მსახურობდი, ეს იყო სამხედრო აეროდრომი, ძალიან დიდი ტერიტორიაა და აი ამ ტერიტორიაზე ფეხით უნდა გაიარო ძალიან დიდი მონაკვეთი, რომ მიხვიდე იმ შენობაში, სადაც შენ დღე და ღამე უნდა გაატარო, ესე იგი, ყოველ მესამე დღეს მიწევდა მორიგეობა. და აი ყინვაში, როდესაც არის -15-20 გრადუსი და პლუს კიდე ქარი უბერავს
და რომ მიდიხარ და ეს ცრემლები მოგდის ყინვისაგან უკაცრავად და ნესტოები გაყინული აქ ლოლოები რო გაკ ეს რო გითხრათ რომ ძალიან ისე მხიარვად მახსენა არა არა ხო მესმის კი ბატონო გასა აი ხო მომდი უამრავი სირთულე გაქვს გამოვლილი და ხა ჩვენ კიდე დღეს იმაზე ვწუწუნებთ პატა თედიაშვილს რამღერებსო კაცო რა რას ლაპარაკობთ რა აი ხა ძალიან მე ხა მთელი ბავშვობა და რაც მახსოვს აჩიკო მეფარიძე ვიცი რომ არის მომღერალი ძალიან კარგი ყოველას უყვარს თქვა და ეხა რო ყვები და ბავშვები და რო გახსოვ ანუ არა ხო და არა ეხა რო ყვები ამ ამბებს რომ აი ქირურგად და ესეთი რთული მომენტები მაქვს გამოვლილი ანუ რაღაცა ცოტა ესეთია ახალია ჩემთვის უცხო არის ანუ რაღაცა დაუჯერებელია რა მაგრამ ნუ ფაქტია და ძალიან საინტერესოა ესე იგი აქედან გამომდინარე შენ 27 წლის უნდა იყო ან 25 კი ბატონო 27 წელს ზუსტად აი მე ვიცი, იმიტომ რომ პირველი სიმღერა ჩავწერე 20 წლის წინ, აღქმა რო ქონოდა და რო დაგემახსოვრებინე, ესე იგი უნდა ყოფილიყავი სადღაც 6-7 წლის და ამიტომ ესე ვითვლი ხო. კი ბატონო, ზუსტად ბრავო, ზუსტად ეს. აი გელა რომ მოვიდეს ახლა კარატისტი ვარო, რომ მითხრა საგელაზე და არ დავიჯერებ. ახლა რაღაცა დაკეთებს გელა. და არა, ყველა ფიქრობთ ეგრე, კუნფუ, კარატე, გელა მიგონი ძალიან კარგი. ძალიან მაგარია, ხო? ხო ეხა წეხან ვახსენეთ სიმღერა თქვენი ასევე ცნობილი ჰიტი მშვიდობით. ყველა მაინც ყველას მაინც გაგვიცილებია, მე მგონით ერთი ჩვენი საყვარელი ადამიანი ამ სიმღერით ადმე რომ მიდიოდნენ მშვიდობითო უძახით. როდის იყო ედვარდ შევარდნაძე რო წავიდა რომელი წელი იყო? კი, 2003. გადის რაღაცა პერიოდი, იმიტომ რომ მშვიდობით ჩაწერე 2004 წელს. აჰა. და რუსთავი ორზე უყურებ, ესე იგი ედვარდ შევარდნაძე ადის მის თვითმფრინავის კიბეებზე და მოტრიალდებათ ესე მშვიდობით და ჩემი სიმღერა დადებულიყო. ეს იყო ყოველთვის. ვიღაცას პოლიტიკოსი დავშვა, სადღაცა უშვებდნენ ან დაიჭირეს ან რაღაცა მშვიდობით. და ისა, ისეთი პერიოდი ცოტა ნერვიულობდი, იმიტომ რომ მშვიდობით იყო დაკავშირებული ყოველთვის რაღაცა და აი ესეთი ესეთ პოლიტიკოსის დასვლასთან. კი ბატონო, ხათაშოვი. და მეშინოდა ვიფიქრე ამ პოლიტიკოსებმა არ შეიძლება ეს ჩემი სიმღერა. ამის გამო. ხათაშოვი, ყველა ჩაწერის მერე რა, გელას ვეუბნები ხოლმე მშვიდობითო, მაგრამ არ ესმის და არ კიდე აქ არის და იქნებ რამენაირად გავაგებინოთ რა, ხო არ არის სამი სხვა. არა, გელას სულ უნდა იყოს, იმიტომ რომ ძალიან მაგარი მუსიკოსია. არა, ამაში თანდათან გეთახებით, უბრალოდ რომ არ გამოჩდეს და უკვიდან იმუშაოს, უკეთესი იქნებოდა ეხლა მარტო გოგუები წინა პლანზე. ანუ არა, უბრალოდ ახლა რას ვიზმ. უამრავ გასტროლზე იქნებით, ნამყოფი ხო ეხლა? კი. ვენი ცხოვრების განმავლობაში და კიდე და ხომ არ ყოფილა ზუგს გამსირამე ისეთი ამბავი დაუფათ რაც გახსენდებათ ან ტკბილად ახლა ან მაშინ წარე იყო და ახლა უკვე შეგიძლიათ რომ ისე როგორც ახლა იყო რაღაცა კაზუსები ყველგან ხდებოდა აი მაგალითად ამერიკაში როდესაც ვიყავით და გვაქვს სამი კონცერტი გვეუნებია რომ ერთი კონცერტი არის პირველი დარბაზი, ეს არის დიდი საკონცერტო დარბაზი, 2000 ადამიანი ეტევა და ორი რესტორანში. იმ პერიოდისათვის ბევრს მოუწია კონტაქტი ისეთ ადამიანებთან, რომელიც არც თლათ სუფთა ხალხი იყო, მე ვგულისხმობ ფინანსებთან. კი ბატონო. და აქედან გამომდინარე, მინდა გითხრათ, რომ კონცერტი უნდა დაიწყოს და ფული არ არის. ის შეიძლება გეუბნებით რომ ნუ ეხა არ მინდა ის ადამიანი დავასახელო ვინც ისაც და მოეცა მაგრამ ველოდებ ჩვენ მეუბნებით რომ ჩვენ უკვე ცოტა გამოცდილები ვართ ამ პერიოდისათვის და მეუბნებით კონცერტი არ იქნება. გავიდა 1 საათი, უნდა დაიწყოს კონცერტი, გავიდა 2 საათი, გავიდა 3 საათი, ფული არ არის, კონცერტიც არ არის. ჩვენ ეხა 3 საათი წარმოიდგინეთ რამდენი ადამიანი მოდის ჩვენც ხო ყავს იქ ნაცნობები ხო მოდის რა ხდება რა ის აი ველოდები თანხას და აი 3 საათი და 15 ეს იყო ერთი შემთხვევა ყველაზე ესეთი რომელიც ეს გახსოვთ ეხლა ყველაზე ისე რომ ახსოვს ცუდად ხო კი ბა ჩატარდა მერე საბოლოოდ კი ჩატარდა მაგრამ დამთავრეთ ღამის 2 საათზე იმიტომ რომ დაიწყო 4 საათიანი დაგვიანების შემდეგ ხო ფული მოიტანეს ძალიან გვიან მაგრამ მაინც $700 მაინც დაგვაკრეს და მე აქ თბილისში
დაგვაწიეს. დაგაწიეს. Ну, ეგეც კარგია, კი ბატონო. მე ხარ მე არ ვიცი იქ რო კლიპების დროს ახლა უამრავი რაღაც სასაცილო მოყევით, მაგრამ ერთი რაც ყავს კარგი ბენდი მყავს მე ძალიან, რომელიც აღნიშნეთ და მინდა რომ ერთი სიმღერა ჩემს გადაცემაშიც რომ შემიმღეროთ, შეასრულოთ, ხო, ჩემს ბენდთან ერთად, თუ არ იქნებით წინააღმდეგი, რა თქმა უნდა. დიდი სიამოვნებით. ვიმღერებთ სწორედ აი იმ სიმღერას ნამდვილ მეგობრებს. ნამდვილ მეგობრებს. არაჩვეულებრივ გოგონებთან და გელასთან და ამ ბენდთან ერთად. გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე გიტოვებთ სიმღერას ნამდვილ მეგობრებს, აჩიკო მეფარიძესთან და ღამის შოუს ბენდთან ერთად, რა თქმა უნდა.